Kobuletis Gangeba Bujes Haramiznobrivat Harjavs, Ganshadebas National Rimodzrobis Evria Getebs, Revas Haras Magalitis with Pichunashi Touristul Zonashi, Oristadionism Shenebloba Mohaus, Tambupstrom Kidevertis Portoli Basis Arseboba Mizanchets only Araris. Oppositioner deputats pretenziebi, Tendershi Gamarjevul Companias Tanatsaks, Irtunebarum Stomstroy Nazormas, Hoda Squadros Municipality, Infrastructural Projective Harvezevici Asrula, Gamgeobashi Ganmarta, and Rom Touristul Zonashi Infrastructure is Gamarta, Shemgomshi Investor Rebis Mozidas Canapirobes, Raspi Krobena. Გილობრივების სტადიონების მშენებლობაზე და რამდენად მიზნობრივად იხარჯება მუნიციპალური ბიუჯეტი. Თემის დეტალები 20-სა და 30-ზე. 9 მილიონ ლარს ხარჯავენ ორი მინი ფეხბურთის სტადიონის მოწყობაში. Ეს არის პირდაპირ არამიზნობრივი ხარჯი, ეს არის პირდაპირ კომპანიაზე, რომელიც კომპანიაც ასრულებს სამუშაოებზე გაწერილი თანხა, რომელმა კომპანიამაც უნდა ნახოს მოგება და ვიღაცის ჯიბეში უნდა წავიდეს თანხები. იმიტომ რომ არ არსებობს ნორმალური სასტუმრო აქ გარდა იმისა, რა ჩვენ გავაკეთეთ, არ გაკეთებულა ერთი ახალი ობიექტი და ამ დროს 9 მილიონს ხარჯავს. Არის ახლა ნაციონალური მოძრაობა არამიზნობრივ ხარჯვას რას უძახის, ბიუჯეტის სამსობით მიზნობრივად იხარჯება ჩვენი აზრით. Სუსტად იმ ადგილას დავგეგმეთ ჩვენ ინფრასტრუქტურის მოწყობა, სადაც ინფრასტრუქტურა არ არის და ეს იქნება ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ ჩვენ ინვესტიცია, კერძო ინვესტიცია ჩვენ მუნიციპალიტეტში მოვიწვიოთ.